ბატონო ახთან გთხოვთ სტუდიაში. საკმაოდ საინტერესო საკანონმდებლო ინიციატივას სასაუბროთ, თუმცა სანამ ამ ინიციატივაზე გადავიდოდ და თქვენ აუცილებლად გექნება დრო, რომ ვისაუბროთ ამ საკანონმდებლო ინიციატივაზე, რომელმაც ძალიან ბევრი ადამიანი შეძლოა დაიხსნას ციხიდან, როგორც ეს დღეს განაცხადეს პარტიის წევრებმა. მე მინდა კითხოთ, ვინაიდან ჩვენ საუბრობდით ექსპრეზიდენტზე, ვახტანგ მეგრელიშვილი მზად არის მიხეილ სააკაშვილს შეხვდეს, რა თქმა უნდა, თუ მისი სურვილიც იქნებაო თქვა იაგო ხვიჩიამ. ჩვენ გვაინტერესებს შერიგება მიხეილ სააკაშვილს როგორ წარმოუდგენია. ჰქონდათ კომუნიკაცია შეხვედრის მოსამზადებლად? არა, არ ქონია. გამარჯობა დავით, მადლობა მოწვევისთვის და მივესალმები თქვენს მაყურებელს. მაკითხვასთან დაკავშირებით, ეს იყო ზოგადად შერიგების და წლების განმავლობაში ლაპარაკობთ სინამდვილეში და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, როცა კრიზისი ყველასთვის გასაგები გახადა, რომ გირჩის ინიციატივა იყო 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების დროსაც. საბოლოო ჯამში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს საზოგადოებას შორის დაპირისპირება არის მთავარი პრობლემა, რომელიც მე იწვევს ამასე პოლიტიკური ქულების დაგროვების სტიმულს, პოლიტიკოსებს ამას სტიმულს აძლევს და ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება რეალური თანაცხოვრება ისეთ პირობებში, როცა წარმატების ერთადერთი შანსი არის სიძულვილი. ხო და როდესაც პატრიარქმა თქვა, ანუ იმის გამო, რომ მიხეილ სააკაშვილი ახლა ციხეშია, ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის კრიზისული სიტუაცია. ნუ ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანი რაოდენობით პოლიტიკით დაინტერესებული ადამიანებისთვის და აქედან, ანუ გამოთქვა ჯერ პატრიარქმა მონანიების, რაც იმას ნიშნავს, რომ შერიგებისთვის წინაპირობა დააყენა. მე მიხეილ სააკაშვილი ეს დაადასტურა, მაგრამ ისეთი ფორმებით ხდება ეს ამბავი, რომ არიწევს ნდობას. იმიტომ რომ გაუგებარია მართლა ვინ რას გულისხმობს ამ ყველაფერში და უბრალოდ გამოთქვით სურვილი, რომ ეს არ ყოფილიყო ესეთი, უბრალოდ ესეთი ჰაერზე ნასროლი სიტყვები. რომ მე ძალიან მაინტერესებს ზოგადად პრეზიდენტის გაცნობაც, როგორც ასეთი მისი დღევანდელი თქვა წარმოდგენების გაგება, იმიტომ რომ იდეაში შეუძლებელია. არ ქონია ჩეხება აქამდე მიხეილ სააკაშვილთან? მე კი, როგორ არის მიხეილ სააკაშვილთან, მე მუშაობდი 20 წლის წინ, როცა ის მინისტრი იყო იუსტიციის სამინისტროში, მაგრამ პირადი ურთიერთობა, როგორც ასეთი, მე მასთან არასოდეს არ მქონია, მას შორის როცა მთავრობაში მუშაობდი. ასე რომ დღეს მისი როგორც პოლიტიკოსის ხედვის გაგება ჩვენთვის ძალიან ბევრი რამისთვის, ბევრი რამის გასაგებს გახდიდა. ეს უბრალოდ ჩემი ისე თქვა დამოკიდებულება ამ საკითხზე, მე ყოველას ნახვა და ყოველას აზრის გაგება მაინტერესებს, რომ წარმოვიდგინოთ საერთოდ როგორ შეიძლება ამ კრიზისიდან გამოსვლა, იმიტომ რომ კრიზისში რო ვართ, ადასტურებს ისიც, როგორი ცხოვრება მიდის პარლამენტში და პარლამენტში ნაციონალური მოძრაობა ჩვენ გვჭირდება, ანუ მართლა გვჭირდება. აი დღეს თქვენ რას მეკითხებით, აი დღეს გადიხრებოდა ჩემი ისეთ ყველაზე მნიშვნელოვანი რეალური საკითხი, იმ 13%-იანი ინფლაციის თემა, გვენეტაძე იყო პარლამენტში. ხო, წარმოიდგინეთ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ასეთ თემებზე იყოს რეალური ყურადღება და არა ეს ვთქვათ, აი ამ პოლიტიკური პოლარიზაციის ისეთ ნიუანსებზე, როგორც არის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა და ასე შემდეგ. აი საინტერესოა, რას ეტყვით, თუ კი ეს შეხვედრა შედგა მიხეილ სააკაშვილს? მე, ანუ თუ მას აინტერესებს ჩემი ამბავი, ჩემს ამბავს ვეწყვი, რა, მე მისი ხედვა მაინტერესებს პირველ რიგში და მაინტერესებს, რას ნიშნავს შერიგება. ამ შერიგების ნაწილი ბუნებრივია არის ის მონანიებას, რასაც ეძახიან, მაგრამ ის აღიარება იმ შეცდომების, რომელიც მე ესე ვუყურებ, რომ მიხეილ სააკაშვილმა რომ მართლა ეს გააკეთოს, მას აქვს, მას ძალუც, რომ მოუგოს ქართულ ოცნებას. ანუ მას ამის პოტენციალი აქვს და სინამდვილეში ქართულ ოცნებას თუ რამის უნდა ეშინოდეს, უნდა ეშინოდეს იმის, რომ მიხეილ სააკაშვილმა სტრატეგია შეცვალოს და მიხეილ სააკაშვილის სტრატეგიის ცვლილება ხელისუფლების დაკარგვას შეიძლება უდრიდეს ქართული ოცნებისთვის და ეს მან უნდა გაიაზროს. მინდა გადავიდეთ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც ეხება საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებას. ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის თქმით, საკონსტიტუციო ცვლილების მიღების შანსი 50-50-ზეა. ამ ცვლილების მისაღებად საჭირო ოპოზიციამ ოცნება დაარწმუნოს, რომ საარჩევნო ბარიერის 2%-მდე დაწევა ქვეყნის განვითარებას ხელს არ შეუშლის. ამ ოცნებობის პირობებში რას აპირებს გირჩი? მე ვუსმენი ამ განცხადებასაც. ჩემი აზრით ეს არის აი კლავ ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების კინკლავობის ასე ვთქვათ გამოვლინება ამ კონკრეტულ შემთხვევაში უკვე კონსტიტუციასთან მიმართებაში და აი თუ თქვენ არ დავთანხმდებით, მე ვისი ბრალია მოკლედ, აი კონსტიტუციას თუ არ მივიღებთ, ვისი ბრალი იქნება? იმიტომ რომ ყველას ხო გვესმის, რომ ეს ცვლილება, რომელიც შეთანხმებულია მიუხედავად იმისა, რა როგორ აფორმებს ამას ბატონ ირაკლი კობახიძე,
ეს არის ფაქტობრივად სრული პოლიტიკური სპექტრისთვის მისაღები და ეს ფაქტობრივად რაღაცნაირად ბეჭდდასმულია ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიერ. ისინი რომ თანამონაწილეები იყვნენ ამ პროცესის. ანუ ამის შემდეგ ეს ის კი არ არის რომ გირჩს უნდა რაღაცა დაბალი ბარიერი და ასე შემდეგ. ანუ გიშთან ერთად ეს ფაქტობრივად თემა პოლიტიკურმა სპექტრმა გაიზიარა და შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ რომ 2%-ის ბევრია საერთოდ იმ შეხვედრაზე ერთადერთი რაც მე ვითხოვე ის რომ ბუნებრივი ბარიერიდან დაგვეწყო მსჯელობა ანუ 2% იყო მაქსიმუმი არა ის რომ 2%-ზე შევთანხმდით არამედ ბუნებრივი ბარიერიდან 2%-ამდე უნდა გვემსჯელა ხდებით და ეს ჩემი აზრით არის ოპოზიციის მხარეს ძალიან სერიოზული კოზირი იმიტომ რომ თუ რამე აერთიანებდა ოპოზიციურ ელექტორას და ასე შემდეგ დაწყებული 20 ივნისის მოვლენებიდან და თუ რამემ შეკრა ანუ რომელიც ცდებოდა ხელისუფლების ხელში ჩაგდების იდეას იყო ეს იდეა რომ როგორ დანაწილდეს ხელისუფლება ისე რომ მოვალში მაინც ეხლა გასაგებია რომ ერთი ადამიანის ხელშია და ასე იყო მთელი ჩვენი დამოუკიდებლობის ისტორია მაგრამ მომავალში მაინც რამენერად თავი დავახწიოთ ამ პრობლემას როგორ ფიქრობთ სხვა ოპოზიციური პარტიები მათ შორის ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია იბრძოლებს და იმუშავებს იმისთვის თქვენთან ერთად თუნდაც რომ აი ამ ყველაფერს მიაღწიოს. Ну, აი ხო გეუბნებით, მე ვფიქრობ, რომ აი ოპოზიცია, ანუ ეს არის საერთო თამაში, აი ხან ერთია დამნაშავე აი ამ რაღაცა ჯგუფს. ჩვენ გვინდა ხო ამ კითხვის ისოთ რომ საერთო თამაში, თუმცა შემდეგ გასულაო. 5% და ორივე საწყობს. ანუ ამ შემთხვევაში ორივე უდიდეს პარტიას ამ ქვეყნის აწყობს ის, რაც დღეს წერია კონსტიტუციაში. ანუ რამ უნდა აიძულოს, მე მართლა არ მესმის ის, აი რამ უნდა აიძულოს ეს ორი პარტია? რომ ესეთი საკუთარი თავის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიიღონ. ხო, მე რო ვფიქრობ შეიძლება არ ყოფნის ინფორმაცია, რომ რამე დასკვნა გავაკეთო. ანუ აი ის სიტყვის, აი სიტყვის კაცობა თუ აი სიტყვის ღირებულება იმდენჯერ დაირღვა ამ ბოლო პერიოდის პოლიტიკურ ცხოვრებაში, რომ ну რო ვთქვა რომ რაღაცა შეთანხმების გამო კიდევ მჯერა რამის მეთქი ალბათ არასერიოზულად გამოჩნდება. აპირებთ თქვენ პოლიტიკური გუნდი რომ იმუშაოთ ქართულ ოცნებასთან და არწმუნოთ ის აუცილებლობაში. არ ვაპირებთ, იმიტომ რომ ეს ჩვენ ძალიან დიდი ხნის გამოჩნდა. დიდი ხანია რომ ამას ვაკეთებთ სინამდვილეში. მაგრამ რო დავინახეთ რომ აქ სხვა კუთხიდან უყურებენ ჩვენი ასე ვთქვათ კოლეგები ამ საკითხს, ვფიქრობთ რომ ჩვენ პირადად გვაქვს ამოცანა არა 2%-ის გადალახვის, არა 5%-ის გადალახვის, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში თუ ჩვენ ცვლილება გვინდა, ჩვენ ბევრად უკეთეს შედეგს უნდა მივახციოთ. და როა წარმოვიდგინოთ ჩვენი ისტორია, 0% ქუჩაში, აი მინუსებში არსებული რეიტინგინა დაიწყო გირჩმა არსებობა 2015-16 წლებში, ხო? და ჩვენ შევძელით 3%-ამდე ასვლა კატასტროფულ პირობებში და ჩვენ გვაქვს 3 წელი წინ, ჩვენ გვაქვს საპარლამენტო პარტია. ჩვენი იდეოლოგიის პარტია ფაქტიურად ევროპაში იშვიათად არის საპარლამენტო პარტია, მე არც მახსენდება. ამერიკაში ჩვენნაირი ადამიანები არიან რესპუბლიკურ პარტიაში, ლიბერტარიანული პარტია იქ საკმაოდ სუსტია, მხოლოდ კანადაში არის 5%-იანი მასა და ჩვენ ძალიან დიდ წარმატებას მივახდით ასეთ ქვეყანაში, ასეთ უცნაურ გარემოებებში. მე მედი მაქვს რომ უკეთესში. იმ შემთხვევაში თუ კი საკონსტიტუციო ცვლილებები თქვენთვის სასურველი სასურველი შედეგით არ დასრულდა და პროცენტი არ მიიღეთ, რას აპირებს გირჩი? ხშირად ჩამოუკიდებელ თავს. დამოუკიდებელ თამაშს 5%-ს რო გადავარ. ჩებით პარლამენტში და აგრძელებთ პარლამენტშივე მუშაობას. ჩვენ მოვიგებთ შემდეგ არჩევნებს, ანუ ჩვენთვის რაც მოგებას ნიშნავს, მაგას ვეცდებით. მე მინდა კითხოთ აუცილებლად გირჩის ინიციატივაზე. კანონპროექტის თანახმად ციხიდან უნდა გათავისუფლდნენ ადამიანები, რომელთა გამამტყუნებელ განაჩენს საფუძვლად დაედო ისეთი ჩხრეკის შედეგები, რითაც ამოღებული ნივთის ბრალდებულისადმი კუთვნილება დასტურდება მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებით და ჩხრეკა ჩატარებულია კონფიდენტის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე. ბატონო ვახტანგ, ამ კანონპროექტის დამტკიცების შემთხვევაში რამდენ ადამიანს დაიხსნით ციხიდან? ეგ მეგონი შეკითხვა გაგზავნილი გვაქვს სადეპუტატო კითხვაზე, ბიათ არ მახსოვს ციფრი, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი და უბრალოდ თქვენს მაყურებელს რომ შინაარსი ვუთხრათ ძალიან მარტივად, წარმოიდგინეთ რომ ბირჟა მაფიას кейსი ეხება ეს. როდესაც ბირჟა მაფიას წევრები დაიჭირეს, იქ დადასტურდა რომ ეს იყო ჩადება. და ეს საქმე წავიდა საკონსტიტუციო სასამართლოში. საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, რომ თუ კონფიდენტს, ანუ მხოლოდ ინფორმატორის მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე და მხოლოდ პოლიციელები არიან მოწმეები, ასეთი ადამიანის ციხეში დაჭერა არ შეიძლება. და წარმოიდგინეთ, რომ ეს საქმე ისე გაიგო საქართველოს პარლამენტმა, ისე გაიგო საქართველოს მთავრობამ,
რომ თავად აი ის ბიჭებიც კი სულ სხვა მიზეზით გაუშვეს რა, ანუ მანამდე იყვნენ უკვე გაშვებულები, მაგრამ რო არ გაეშოთა ციხეში რო ყოფილიყვნენ, ბირჟა მაფიას ბიჭები დღესაც მიუხედავად იმისა, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მოიგეს, დარჩებოდნენ ციხეში. აი ამ დონის აბსურდზეა საუბარი. ანუ ის ადამიანები, რომლებსაც აი ასეთ პირობებში, ეს არის იარაღის ჩადებაზე ძირითადად საუბარი და ეს არის ნარკოტიკების ჩადებაზე. ანუ როდესაც არანაირი მოწმე არ არსებობს გარდა პოლიციელის. და ასეთი ადამიანები ძალიან ბევრის ხეთან ციხეში და სრულიად უკანონოდ, იმიტომ რომ ფაქტურად საკონსტიტუციო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება ან იმდა კაფიოთ მიიღო, რომ ჩვენი ამოცანა ეხლა რომ ავუხსნათ, რომ ესე, ანუ ეს მათივე წესებით, ჩვენ ხო იმათ წესებით ვეთამაშებით, აი მათივე წესებით ეს ადამიანები არიან დაუყოვნებლად გასავლელ თავისუფლ. როგორ გონიათ, ბატონო, ახლა შესაძლებელია რომ მოიპოვოთ მათ შორის ქართული ოცნების მხარდაჭერა? იცით რა, ჩვენ ეხლა სამი კანონ პროექტი გვაქვს შეტანილი, სამივე ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით რა. და მგონია რომ ჩვენ ამ კანონ პროექტებით ვტესტავთ როგორი არის ქართული ოცნების დეპუტატების პოლიტიკური დამოუკიდებლობის საკითხი. იმიტომ რომ მე არ მახსოვს ვინმესთან მესაუბროს, ნუ 1-2 გამონაკლისის გარდა და ადამიანურად, აი ლოგიკის დონეზე ვინმე ყოფილიყო წინააღმდეგი ან რაღაცნაირად მორალური შეფასების თვალსაზრისით გაკეთო, რომ ესე სწორი არ არის, ხო? და ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს დისკუსია დაიწყოს ბევრ თემაზე, მათ შორის მედიაში დაიწყოს ეს დისკუსიები და თემატიკა შეიცვალოს და ეს ბევრად საინტერესო თემები მგონია ადამიანებისთვის, ვიდრე პოლიტიკური პოლიტიკოსების კომენტირება. და ბოლოს მინდა გითხოთ, ნარკოპოლიტიკის თემის გარდა კანონპროექტები, ინიციატივები, რომელზეც აპირებს გირჩი მუშაობას ამ პერიოდის განმავლობაში, რაც თქვენ გაქვთ დარჩენილი პარლამენტში, საპარლამენტო საქმიანობაში. Ну, ძალიან დიდი პერიოდი გვაქვს, რჩელი გააჩნია ეს დიდი პერიოდი, რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ, ანუ ჩვენ თავიდანვე გქონდეს 11 პუნქტიანი ესეთი ადამიანებისთვის გასაგები საფეხბურთო გეგმა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ საკითხებიდან ნებისმიერის რეალური გადაწყვეტა ფუნდამენტურად შეცვლის ამ ქვეყანას და ეს არის განათლება, ეს არის საკუთრების თემა, ეს არის ფულის თემა, ანუ თავისუფალი, აი დღეს რაც მდგომარეობას შუოთ, რომ აი ეს რომ დავამთავროთ, ეს რეალური პრობლემები რაც აქვს, ჩემი აზრით ეს საკითხებია და სასამართლო რა თქმა უნდა და პოლიცია, მაგრამ არის საკითხები, რომლებიც დღეს არაადეკვატურია რომ წამოწიო, მაგალითად, ну, მაგალითად დღეს არაადეკვატურია წამოწიო პოლიციის ან მოსამართლეების არქივის თემა და სასამართლოს სერიოზული რეფორმის თემა, იმიტომ რომ არანაირი პოლიტიკური ზურგი ამისთვის არ გაგვაჩნია. იმისთვის რაც კი არ გაგვაჩნია ზურგი, რომ აი რასაც ვიძახი საკონსტიტუციოს გადაწყვეტილები, რომელიც უკვე გადაწყვეტილებებია, ჩვენ რამე ახალი კი არ უნდა მოვიგონოთ, უბრალოდ უნდა ავსახოთ კანონმდებლობაში, ამის კომუნიცირებას ჩვენს კოლეგებთან ქართული ოცნებიდან საკმაოდ რთულია. ხოდა აქედან გამომდინარე ისეთ მნიშვნელოვან სფეროზე შეხება, როგორც არის სასამართლო, ანუ მსგავსი თემები მოითხოვს ბევრად მეტ პოლიტიკურ ზურგს, ვიდრე 3%-იანი პარტიობა.